Ben birbirlik şu vart adam yani bir daha mı şimdik vart musamatlı bir de vakit zilep çünkü suklama silebes. Mutsuzun şimdi hoş kabatonu anas mı vart atsile va kahin bir öbür buluyor. Minda samartlı bir misafir zilebit da ara nairi sıkı motivasyit. Rodesat adam yani iş miyer ketide va iseti gansade va sadat aşkarat afişire buluyor. Misi pozisyaya gansahilvel kandidattan ünertebaşı odesat sacarot vrtselde varo konkretul kandidats an xvasar missems an misi diskreditatsiis shesakheb informatsia vrtseldeba es aris tsminda samartlebrivi safuzulebi da kidev ertkhel imorob aranairi sva safuzveli rats shekheba im raldebas rom ეს არის მართული პროცესი, თითქოს ვიღაც ან საბჭოს წევრები ან კიდევ ვიღაც როგორც მან ეთერში განაცხადა ბოსი თუ დონი არ ვიცი, ვინ წარმოუდგენია, რაღაც ერთი ქართული ანდაზა გამახსენდა რა, რომ მელას რაც ელანდებოდა, ის ეს იზრდებოდა, აი დაახლოებით ესეთი ეთყობა, არ ვიცი თვითონ არის ამ მართლობის სისტემას მიჩეული თუ ესე წარმოუდგენია ზოგადად მოღვაწეობა საჯარო სამსახურში ესეთ საპასუხისგებლო თანამდებობაზე, არ ვიცი, მე ვერ გეტყვით. Ანუ მიიჩნევს რომ ესე იგი ვიღაც დონი მართავს ამ პროცესებს. მაშინ შევახსენებ, ეს ცოტა ურთიერთ გამომრიცხავია ფაქტებს თუ შევაფასებთ, იქ არაერთი სისხლის და ადმინისტრაციულის მოსამართლე გამოვიდა გასაუბრებაზე, რომელმაც მისი აცილება არ დააყენა. დიახ, მეც დავაყენე ქალბატონიანას აცილება, იქიდან გამომდინარე რომ საერთო სამართლის შესახებ ორგანული კანონი პირდაპირ ითვალისწინებს აცილების საკითხს, ოდესაც არის ალბათობის ის მაღალი ხარისხი, რომ ერთ-ერთი საბჭოს წევრი იქნება მიკერძოვებული, ამ შემთხვევაში ქალბატონი ანანდოლიძეზე არის საუბარი, მას უკვე წინასწარ ჰქონდა საკუთარი აზრი დაფიქსირებული. მე ამ შემთხვევაში როგორც კანდიდატი ვალდებული ვიყავი კანონის მიხედვით, მე ხელმძღვანელა ორგანული კანონის მიხედვით და დამეყენებინა აცილება. ქალბატონი ანას მიერ გაკეთებული იყო განცხადება, რომელთაც მან ნეგატიურად წარმოაჩინა საბჭოს წევრები. ფიქრობ, რომ ეს რაღაც პოლიტიკური რაღაც ქულების ჩაწერის მიმართულებით არის ეს გადადგმული, იქიდან გამომდინარე ყოველგვარ აქვს და ამას არც აქვს შესაბამისი მტკიცებულებითი დასაბუთება. ირაკლი ბონდარენკოს მიერ ჩემი აცილება დღეს იყო ჩვეულებრივი ლაკმუსის ქაღალდი იმ სადამსჯელო ოპერაციის, რომელიც ბოლო ორი დღის განმავლობაში განახორციელა საბჭომ ჩემს მიმართ ჩემი განცხადებების გამო. მე ვფიქრობ, ეს არის ჩვეულებრივი კულმინაცია და გამოაშკარავება იმ პროცესისა, რომელიც აქამდე ხდებოდა საბჭოში და რომელიც ყველამ დღეს ძალიან კარგად დაინახა. საბჭოს არ შეუძლია მიიღოს რაიმე განსხვავებული აზრი და პოზიცია.